ცხოვრება გაუსაცლის პირობებში წელიწადზე მეტია სანატორიუმ გაზაფხულის ავარიულ შენობაში სოციალურად დაუცველი ოჯახები ცხოვრობენ მათ არაერთხელ მიმართეს მერიას თუმცა უშედეგოდ მერის წარმომადგენლები მეცხრე ართან საუბრისას აცხადებდნენ რომ პრობლემას არ იცნობენ და საკითხის შესწავლას დრო სჭირდება უშუქობა ბუნებრივი აირის უქონლობა ანტისანიტარია და ცხოვრებისთვის საშიში და გაუსაზრისი პირობები სწორედ ასე უწევთ ცხოვრება ავჭალაში მდებარე სანატორიუმ გაზაფხულში შესახლებულ სოციალურად დაუცველ მრავალშვილიან ოჯახებს მარტო ხელადი დავარ ამყავს მეუღლე და ცხოვრობ ამ პირობებში გაუსაზრისი პირობებია რა თქმა უნდა აღნიშნავ კიდევ ერთხელ რომ არ არის დენი არ არის გაზი არ არის ნორმალურად წყალი და აი თავშესაფარი არ გვაქვს და ამ შენობას რომ ამე დაემართოს ურჩებით ქუჩაში. სოციალურად დაუცველთა თქმით, სასმელი წყლისგან მოწამულთა რაოდენობა იზრდება. მოსახლეობა ეზოში დაზიანებულ წყალსადენ მილებსაც უჩივის. სასმელი წყალი რაც მოდის, რო დავლია პირველ დღეს რო გადმოვედი, მომწამლა, საერთოდ ვაფშე მთელი ღამე არ მძინებია და სახეზე გამონაყარი სიცხეები მომცა, რა ვიცი, საერთოდ ვერ ვიძინებდით ერთი კვირის განმავლობაში, რაც აქვეყავი და ისეთ საშინელება იქნება, როგორმე დაგვეხმარონ. სანატორიუმში მცხოვრები 20-მდე ოჯახის საკვების მოსამზადებლად ერთადერთ შეშის ხუმელს რიგრიგობით იყენებს. არა გვაქვს გაზი ესე იგი პირობები არ არის როგორც ადამიანმა უნდა იცხოვროს. ახლა მეტნაკლებად ფუფუნებას არ ვითხოვთ, მაგრამ ელემენტარული კია საჭირო. ამის თაობაზე შევიტანეთ განცხადება. დენთან და წყალთან მოგვივიდა პასუხები, არავართ უკმაყოფილო, მაგრამ დაკმაყოფილება არა. ადგილობრივებს ავარიულ შენობაში ცხოვრება განსაკუთრებით მცირეწლოვანი ბავშვების გამო აშინებთ. მათი თქმით, დახმარების თხოვნით მერიას არაერთხელ მიმართეს, თუმცა მხოლოდ ფუჯდაპირებებს იღებენ. მიუმართეთ, მოვიდნენ, დახედეს, წავიდნენ. ვერე დავრეკეთ ხელხაზე, ჩვენ არ გვეხებაო რა ვის, სხვას ეხებაო ვისა, ეხება და როგორ ეხება, გაურკვევლები ვართ. მერია სანატორიუმ გაზაფხულში უკიდურეს გაჭირვებაში მცხოვრებ ოჯახებზე ინფორმაციას არ ფლობს, ამიტომ კომენტარისგან თავს იკავებს.